Пандемия დაწყებიდან станове гуэсмис შეძახილები და მითითებები, რომ უფრო პასუხისმგებლიანები უნდა ვიყოთ. Მეტი ყურადღება გამოვიჩინოთ. Дидактикурат გვესაუბრება ხელისუფლება. Უდაოდ ანგარიშ გასაწევ რეკომენდაციებს გვაძლევენ მედიკოსები. Შკვისავლება არც იმ ხალხს ეზარება, რომელთაც სახლიდან ფეხი რომ არ გაადგან, არც შემოსავლები მოაკლდებათ და ნაირნაირი რესტორნებიდან გამოწერილ სადილს დროულად კარი ზღურთან დროულად მიართმევენ. Маграм рахтеба реалур цхоребаш. Дроебам социалур эксперименти чаатара имистуис, ром ткуэнтуис мартиват гвечвенебина рогурия агрдзалвебис ухеши цхоребисеули мхаре. Дроеби журналистебис Ани Арвеладзиса да Мариам Деканосидзис сюжетчи ихилавт чуэнс намдул ковалдгиуробас ковид дистанцирებული мтавробис политикис фонзе. Дагомата 87 ахале да дагомата 28 ахале да дагомата 158 ахале да дастурებული შემთხვევა შეკრებების დროს და დაწესებულების შიგნით პირვადე როგორც ვთქვით დიდხანს დარჩება სოციალური დისტანცირება დიდხანს დარჩება. Ჩვენი ავტობუსიც მოვიდა. Ცდილობთ ხალხის ნაკაჩი გზა გავიკვალოთ და როგორმე ასვლა მოახერხოთ. Ავტობუსში ცხელა, პირბადი ცუნთქვა რთულია. Გზავრებმა პირბადე კამერის დანახვის შემდეგ გაიკეთეს, თუმცა ცხვირი მაინც გარეთ დატოვეს. Პირბადის ასეტარება ვირუსისგან ვერ დაგიცავთ, თუმცა ჯარიმა შესაძლოა თავიდან აგაცილოთ. Ამ ვიწრო სივრცეში ხალხისთვის გვერდის ავლა და სოციალური დისტანციის დაცვა შეუძლებელია. Მე უქორწილოდ დარჩენილ პატარძალს და პატარა იუბილარ მარიამს ეს ცოტა გვაშინებს. Თუმცა გვანუგეშებს ის ფაქტი, რომ სულ რამდენიმე გაჩერებაში ჩავდივართ და გულის სიღრმეში გუჯერა, რომ ეს დრო საუკუნის ყველაზე ამოუცნობი ვირუსით დაინფიცირებისთვის საკმარისი არ იქნება. Санам ჩვენ და ავტობუსის სხვა მგზავრებს ერთი სული გვაქვს დანიშნულების ადგილამდე მივიდეთ, თბილისის სხვადასხვა უბანი ნელ-ნელა იღუძებს. Аравин армутунебула. Комикурия, თუმცა საზოგადოებრივ ტრანსპორტზე გადასხდომის პოლიტიკა თბილისში პანდემიის დროს ამოქმედდა. Ეს ინოვაციური მიდგომა კი ვაკიდან, ჭავჭავაძის გამზირიდან დაიწყო. 8 მილიონ ლარიანი უსაშველოდ გაწემილი რეაბილიტაცია ერთი თვეა დასრულდა. Ავტობუსებისა და მიკროავტობუსების მძღოლები ჭავჭავაძეზე სიარულს 3 ღამის განმავლობაში სწავლობდნენ. მათ ისწავლეს, თუმცა უკვე თვეზე მეტია ჭავჭავაძის გამზირზე სიარულისგან სუბუქი ავტომობილების მძღოლები თავს იკავებენ. Холо манам ვიდრე პანდემიის დროს ადამიანებს ავტობუსში ერთმანეთთან ჩახუტებულს უწევთ მგზავრობა, ჭავჭავაძის რეაბილიტაციით კმაყოფილი თბილისის მერი სოციალურ ქსელში მოქალაქეებს ახლობლების მოკითხვით ემუქრება. Რეაბილიტაცია ცუდიაო არავინ ამბობს. Რაჯობია ახალ ძვირადღირებულ ნაგვისურნებს, განათებებს ან ნაკლებ გამონაბოლქვს. Მიუხედავად იმისა, რომ ინდივიდუალური ავტომობილი და საზოგადოებრივი ტრანსპორტი ჭავჭავაძემდე მისასვლელად წარმოქმნილ საცობებში იგივე რაოდენობის გამონაბოლქვს წარმოქმნის, ვიდრე რეაბილიტაციამდე იყო. Მაგრამ ისმის კითხვა, რომელსაც გლობალური პანდემიის დროს განსაკუთრებით აქვს არსებობის უფლება. Იყო ახლა ამის დრო. Машин, როცა საქართველოში ინფიცირებულთა რაოდენობა ყოველ 24 საათში წინადღის რეკორდულ მაჩვენებელს ხსნის და პანდემიის ახალი ტალღა იწყება. Ხომ არ ჯობდა, რომ საზოგადოებრივ ტრანსპორტზე გადასხდომის პოლიტიკა ცოტა ხნით გადაგვედო? თქვენი აზრით, ჭავჭავაძის რეაბილიტაცია აუცილებელი იყო? Იყო აუცილებელი, შუა კარგია, მაგრამ კაი ცხოვრებაც უფრო კარგია. Მე ჩემსაც გეტყვი, ძალიან დიდი ხნის უმუშევარი ვარ და მუშაობდი სასტუმროში, ეხლა დაიხურა სასტუმრო პანდემიის მიმართ და მართმართმას კიდე ჩაკეტონ თორე საშინელება იქნება. ეს კარგია, რაჯობია რომ გამოდიხარ და კაი იმაზე ჯდები, მაგრამ აი ეს ვერ გავიგია, ეს თეთრი ქვები რა არის, თეთრი ქვები რა არის. Ანუ საიდანღაც ჩამოუტანიათ ეგრეთ ქვეს თვითონ, რომ საზღვარგარეთიდან არის ჩამოტანილი და უძმა ხარ რა. Твини არ უნდა კონდეს ორ გრამი ტვინი,
ამას გააკეთებდა ნებისმიერი თბილისში მისი ქარხანა. Амас. Да дардагижлебода тито рагац аслардзе мети. Эс арис бодиши да имиши унахава ранахава да хогагигия. Тара чавида Миланши итамаша 1-2 тами ире гаиара и куча дайнахаро. Айк асети нагвис урнебия рага. Нагвис урнебамде арафери ар гакрия шен Миланамде. Транспорти ром даамато укетеси икнеба ро диди накади ар икос. Ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ საყოველთაო მობილიზაცია ჩვენ მოქალაქეების. მაშინ როცა ჯანდაცვის მინისტრი მოქალაქეებს გვერდში დგომას და წესების დაცვას თხოვს, ისეთ სიტუაციას გადავაწყდით, ზუსტად შეეფერება გამოთქმა. სასაცილოა სატირალი რომ არ იყოსო. Рекомендациებს რეკომენდაციების გამცემ სამინისტროში არიცავენ. Ამდენი ხალხი ერთმანეთის გვერდიგვერდ, ყოველგვარი დისტანციის გარეშე და ნახევრად გაკეთებული პირბადეებით ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროში შესვლას ელოდება. Ვიცით რა მითხარით, ეს ხალხი რატო არიცავს სოციალურ დისტანციას? Რატო არიცავენ ადამიანები სოციალურ დისტანციას? Რატო არ ეუბნებით რა დაიცვან? ვეუბნები რა არის? დაიცავით დისტანციას. Რა თქმა უნდა, პანიკის საფუძველი ამ მხრივ არ არის, მაგრამ მიუხედავად ამისა ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ საყოველთაო მობილიზაცია ჩვენ მოქალაქეების. Машин როცა საქართველოში ინფიცირებულების რიცხვის გადანაწილება არა კლასტერებით, არამედ რეგიონებით დაიწყო, უპირბადო მგზავრებსა და მძღოლებს შეხვდებით რეგიონებისკენ მიმავალ სამარშრუტო ტაქსებში. Არასახარბიელო სიტუაციაა თბილისის გარეუბნებშიც. მიწის ზედა თუ მიწისქვეშა ტრანსპორტში სოციალურ დისტანციას თითქმის ვერ ამინიცავს. Რეგულაციებს ხშირად არღვევენ ბაზრობებზეც. Тлиенობაში კი ქალაქი ისეთ განცდას ტოვებს, თითქოს კორონავირუსის პანდემიას მოდუნების პანდემიამ აჯობა და ასე, ყველა ერთად უბრალოდ მოდუნდით. Არავინ არ მოდუნებულა. კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა კი ყოველდღიურად იზრდება, თანაც მგონი გეომეტრიული პროგრესიით. ზოგს შეერა, ზოგს არა. Არსებული რეგულაციები თითქმის ყოველდღე მკაცრდება. ემატება ახლებიც, თუმცა რა აზრი აქვს წეს, რომლის დაცვაც ვერ კონტროლდება. Ადამიანების ის რაოდენობა, რომელსაც პირბადე უკეთია, რეკომენდაციის და მკაცრი შეზღუდვების დაწესების გარეშეც არის და პირბადის გარეშე. Ის ნანატრი დროც დადგა, რომელსაც მე, უქორწილოდ დარჩენილი პატარძალი და პატარა იუბილარი მარიამი ველოდით. ავტობუსიდან ჩავდივართ. Რამდენიმე დღეში მარიამს ქორწილი უნდა ქონოდა. Патара Мариамс კი დაბადების დღე უნდა გადაეხადა. ისინი ალბათ იმდენივე ადამიანს დაპატიჟებდნენ, რამდენიც ახლა ამ ავტობუსში ვიყავით. ზოგი პირბადით, ზოგი პირბადის გარეშე. Და თუ ელემენტარულ ჰიგიენის წესებს არ დავიცავთ საზოგადოებრივ ტრანსპორტში და იქ ანტისანიტარია იქნება, რა მნიშვნელობა აქვს ერთმანეთს საჩეხდებით? დაბადების დღეზე, ქორწილში თუ საზოგადოებრივ ტრანსპორტში?